H1N1-ის ვირუსი კი კიდევ ერთი ადამიანი ემსხვერპლა 82 წლის ქალბატონი თბილისის მეოთხე საავადმყოფოს რეანიმაციულ განყოფილებაში გარდაიცვალა. ხანდაზმულ პაციენტს ფილტვების ორმხრივი პნევმონია და ჰაერის უკმარისობა აღინიშნებოდა. ექიმების თქმით, ეს ეგრეთ წოდებული ხორის გრიპის ვირუსის გართულებულმა ფორმამ გამოიწვია. საავადმყოფოში მწვავე ვირუსული ინფექციით 8 პაციენტია მოთავსებული, 3 მათგანს H1N1-ი უკვე დაუდასტურდა. ხუდუშაურის კლინიკაში კი ეგრეთ წოდებული ხორის გრიპის დიაგნოზით 6 ადამიანი მკურნალობს. მათი მდგომარეობა სტაბილურია 2 დღის წინ H1N1 ვირუსის დიაგნოზით 50 წლის ქალბატონი ხუდუშაურის სახელობის ეროვნულ სამედიცინო ცენტრში გარდაიცვალა. H1N1 ვირუსის გამო მას გულის მწვავე უკმარისობა განუვითარდა. სტატისტიკური მონაცემების თანახმად მიმდინარე წელს საქართველოში H1N1 ვირუსით 14 ადამიანი გარდაიცვალა, გასულ წელს კი 33. ექიმები მოსახლეობას სიმპტომების გამოვლენისთანავე ურჩევენ მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს. Ორი გარდაიცვალა რეანიმაციულ განყოფილებაში. ქალბატონი 82 წლის, მამაკაცი 80 წლის. ამჟამად 8 პაციენტი არის მოთავსებული ვირუსული პნევმონიით საავადმყოფოში, 3 დადასტურებულია აქედან. დანარჩენი გამოკვლევაზეა გაგზავნილი. ამჟამად, ესე იგი, დადასტურებული H1N1-ით ყავს 6 პაციენტი. აქედან 2 არის ორსული.